დღეს სიმართლის მოსმენ ახალს არაფრად არ ჩაუგდია. ამათ შემხედვარე მეკვირს თვალი თუ რამ აუხვია, გაუხვია გზიდან მან უცებ აღმართზე აუხვია, მაგრამ რომ ავიდა იქ არაფერი არ უნახია. აქ სწორი ღირებულების არჩევა ხო მარტივია, ან უნდა გაიყიდო ან დარჩე ვაფშე ამფიბია. მესამე გზაც არის უნდა მოხიო სწრაფად ქვეყნიდან ხალხი იძულებულია წავიდნენ და მიწაც ყიდონ. მოკითხვა ჩემ ემიგრანტებს შუა საქართველოდან, კონკრეტულად თბილისის ან ზონას ზიგზაგის ქუჩა. ხალხი გადაგვარდა მოგიყვებით ერთ ამბავს უცბად, გოგოს სახელი ვკითხე, მან კი მიპასუხა უჩა. კაი ხალხის ძიებაში ვიარე მე ქუჩა ქუჩა, არანორმალური აზრები მაწუხებს ბუჯა ბუჯა, ყველა მხრიდან ხალხს გამოწვილი აქ ხელი მუჭა მუჭა. აქ ისე ყოველი მცდელობა ჩაივლის ფუჭა. გაახილე თვალები აქ ყველაფერი შავ-თეთრია, არ მოგიწევს არაფრის და მალვა ყველა პერია. მირჩევნია კაცი მერქონს იყო სიღარიბეშია, ვიდრე ტრაკი ვაძლიო და მიძახონ მე შეროზია. ეროზია დაგემართა წვილად ვინ ის ქანებია, ერთი რამ ამშვიდებს ყავა სიგარეტი გამთენია. ემიგრანტი ძმაკაცის ნახვამდე ცოტა დამრჩენია, ეს ყოველდღიურობა ცოტა ნერვების სამშენელია. ამ თაობას შევხედე ჯენზე კი არა ჩამოსხმა, გოგოებო ექვსი სკობა არა უფრო ბაზობაა, სიტყვით გულის გატეხა ადამიანის ნიჭებია, ჩვენი უბედურება კი განაძული ბიჭებია. ჩვენი ქვეყნის ერთეულებს ჯიბეები გაუსია, საკუთარი აირლაინებიც საში გაუშვია, ჰიპ-ჰოპის სცენაზე ფარდები განზე ვის გაუშლია, ნაიტ შეიდ ახალია რეალობა უცვლელია. ვინ გააბოროტა ცხოვრებამ ერთი მითხარი შენ, ვინ იმალება სხვას თავში გაეს რეალიტი ჩეკ, კრავის როლებს ირგებენ მე კარგად ვხედავ ყველაფერს, აუგა თბილისის ხმა არ გაუვა სხვა ქალაქელს. არასოდეს ვჩერდები ვერავინ სტოპს ვერ დამიწერს და თუ გამომეკიდება კაი რამეს დაიჭერს. 10 და 9 ბავშვი ხო დღეს ბარიგობას აპირებს, ნარკომანი ლოთი სირი ჭკუას ვერ დამარიგებს. თბილისს როცა ახსენებ წადი პირით დაიბანე, კამანდას რო ემალები ჩმო რო ბავშვო გხედავ მე. შენ რითი ხარ უკეთესი გელახა თუ ვიღაც ყლე, ეს შეხურება იყო ბიჭო დამაცადე ცოტა შენ ბოზო.